გუშინ თქვენ დაწერეთ იმ ჯგუფში, რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგაიეს თქვენ ინიციატივა, რომელიც გულისხმობდა ადამიანების მოხალისეობრივად აქტს, აცრას ვაქცინისადმი უნდობლობის დასაძლევად. დღეს აი თამარ გაბუნიამ ცოტა ხნის წინ თქვა, რომ ასი ცნობილი ადამიანი უსამართლობად გამოჩნდებოდაო, ესო მაშინ როცა უკვე დავიწყეთო ვაქცინებისათვისებაო, აი რა მოხდა, რატომ გითხრეს უარი? Ჯერ ერთი მინდა თქვა დიდი მადლობა ჩართვისათვის. Ჯერ ერთი მინდა თქვა, რომ ქალბატონ თამარს ეტყობა არ აქვს სწორი ინფორმაცია, თუმცა ყველანაირად ვცდილობდი და თქვენი ეთერითაც კი და მათთან მიწერილი ინფორმაციაც კი იყო ასეთი, რომელიც გაიზიარა ბატონმა ამირანმა გამყრელიძემ, იმიტომ რომ ჩვენ შეხვედრა ჰქონდა მასთან და მისი შეხვედრის შემდეგ თქვენთან დაუბრუნდით, პირველი ინტერვიუ თქვენ ეთერში მქონდა. იქ ნათქვამი მიიყო, რომ 210 ადამიანიდან მოხალისიდან, რომელიც უნდა აცილიყო, მხოლოდ 30 თუ ცნობდა საზოგადოება. ყველა დანარჩენი იყო ჩვეულებრივი რიგითი ჩემნაირი ადამიანები, რომლებთვის სახელები შეიძლება თქვათ არაფერს ნიშნავს და მთელი იდეა ის იყო და ის მოეწონა ზუსტად დაავადებათა კონტროლის ცენტრს და წამოვიდა ძალიან აქტიურად მხარდაჭერით, ესე იგი ჩვენი ინიციატივისადმი, იმიტომ რომ ზუსტად არაცნობადი სახეები იყვნენ და იყო რომ კურიერს მოიძიდა და ბუღალტერი ბუღალტერს მოიძიდა და მეცნიერს მოიძიდა და ასე შემდეგ. ერთი 30 კაცი იყო მხოლოდ ცნობადი სახე 210-დან, ასე რომ ეს არ არის მართალი აბსოლუტურად. მეორე ნაწილი, სანამ უპასუხე პირდაპირ თქვენს კითხვას, მეორე ნაწილი ასევე ჩემთვის გაუგებარი არის, როდესაც იშვარენ ხოლმე რომ თურმე თქვა ვიღაცის ბრალია, თურმე 15 მაისი არის პრობლემა და ასე შემდეგ. ცოტა ვერ მესმის, ესე იგი თუ დახვერ მსოფლიო უკვე აიცრა, ჩვენთან თუ აცრები არ მიმდინარეობს ისეთი ტემპით, როგორიც საჭიროა, ეს რა მოქალაქეების ბრალია და რატო არის ჩვენი გადასახადი? ისინი მიუთითებენ მათ შორის აქციებზე და ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ისედაც შეზღუდულია ხო სამოქალაქო უფლებები კომენდანტის აზრის გამო. მაგრამ ამ შემთხვევაში მე ლაპარაკი მაქვს იმაზე, რომ ეს ყველაფერი რომ არ იყოს, ამისათვის საჭირო არის ვაქცინაცია და ამდენი ხანია ჩვენ ველოდებით ვაქცინას და შემოდის რაღაცა წვეთობის სახით და რაღაცა გარკვეული რაოდენობის ყველა რისკი ჯგუფიც კი ვერ იცრება. თან იცით, რომ ადამიანები ძალიან უნდობლად არიან განწყობილები. ეხლა შემოვიდა ჩინური ვაქცინა, არ ვიცით ეს ჩინური ვაქცინა გაივლის თუ არა ავტორიზაციას. ხო, საინტერესო ამაზე თქვენი მოსაზრება, რა მოლოდინი გაქვთ? 100,000 დოზა გვაქვს მაყურებელს შევახსენებთ ნაკიდი და ველოდებით ავტორიზაციას. არ ვიცი ეხლა ეს რა არ ვიცი მე ახლა ეს რა გაცვლა იყო ამ ჩინურ ვაქცინასთან დაკავშირებით. თავისთავად მე ჩინურ ვაქცინასთან პერსონალურად მე როგორც ესე იგი ერთ-ერთ პოტენციურ ამცრელს პრობლემა არ მაქვს, თუ ის ავტორიზაციას გაივლის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში და ევროკავშირში მისცემს ას ვიზირებას, მე ასე ვთვლი რომ შესაძლებელია თავისუფლად პერსონალურად მე ავიწრე ხა ვერავის ვერ მოუწოდებ, რომ გადაწყვეტილება ყველამ თვითონ უნდა მიიღოს. მეორე მხარე არის ის, რომ როდესაც ლაპარაკობენ იმაზე, რომ ეს არის რა ქვია ჩვენი მოქალაქეების ბრალია, აქ მთავრობის ბრალი არ არის, როდესაც ვაქცინაცია არ არის დაწყებული და მასობრივად არ არის. მე ასევე პრინციპულად ვთვლი, რომ ასეთი პანდემიური სიტუაციის დროს სახელმწიფომ უნდა აიღოს ხოლმე თავის თავზე და ეხლა ლაპარაკია იმაზე, რომ შესაძლებელია კომერციული ვაქცინა შემოვიდეს. კი ბატონო, შემოვიდეს კომერციული ვაქცინა, პრობლემა არ არის, ოღონდ ავიცრათ, მაგრამ ხო ვიცით, რომ უზარმაზარი რაოდენობის ადამიანი ვერ დაძლევს იმ თანხას, რაც შეიძლება კომერციულმა ვაქცინაციამ გამოიწვიოს. კი ბატონო, უბრალოდ სურველებს მეტი წვდომა ექნებათ, მათვისაც ეს შეუძლია ახლა ბევრი ამ სურველი, მაგრამ იმის გამო, რომ სხვარის ჯგუფები იცრებიან ჯერ და ისინი ვერ იცრებიან. არ ვიცით ჩვენ მსურველები იქნებიან თუ არა, ქართულ ტუტრუცანობასაც აქვს ადგილი, რატომღაც ჩაითვალა, რომ ესე იგი ფაიზერი გაცილებით უკეთესია ვიდრე ოქსფორდ და ასტრაზენეკა, ამის არავით არის ახსნა არ არის, მაგრამ ნუ რაც არის მოცემულობა ესე იგი ამერიკული ჟღერს ეტყობა უფრო მემზიდველად და ნუ ასტრაზენეკაზე ვიცით ხო ის ტრაგიკული შემთხვევა რაც მოხდა და ამან დაზარალა ტრაგიკული შემთხვევაზე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ტრაგიკული შემთხვევა ჯერ კიდევ არ ვიცით, ეს იყო თუ არ იყო, ესე იგი ჭიანურდება ამ დასკვნის გამო. არა, როდესაც ამას ვამბობთ ხოლმე ჟურნალისტები ხო, ერთი იქვე უნდა დავამატოთ, რომ 3700 ადამიანი კორონამ შეიწირა ამ ქვეყანაში და ერთი დაუდასტურებელი შემთხვევა გაქვს, ამიტომ რა დევს სასწორზე ეს კარგად გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ ყველა ასეთი განცხადება ანტივაქსერულ მოძრაობის კამპანიას ასხავს წყალს, მის წისქვილს. ეს ერთი მხარე. ეხლა რა მოხდა თვითონ ჩვენ შემთხვევაში? 210 900 კაციანი ჯგუფი იყო, 900 ადამიანი იყო მზად აეცრათ. რა თქმა უნდა, გადაწყვიტეთ, რომ 900 ძალიან ბევრია, თავიდან იყო 50-ზე ლაპარაკი, იმიტომ რომ არ წაგვერთმია რისკ ჯგუფებისათვის გამოყოფილი მცირე რაოდენობის ასტრაზენეკა, ოქსფორდ ასტრაზენეკა, მინდა ხაზგასმით ვთქვა ხოლმე, რომ ეს არის ოქსფორდ, ვითომ ხოლმე ოქსფორდი ნაკლებია, რომელიმე ამერიკული საერთოდ ნაკლების სახელია,
და იგივე შვედების, რომლებიც ერთად აკეთებენ. Ამიტომ მაინც ეს ქართული ტუტოქსანების ამბავი არის. Და ესე იგი, ჩავთვალეთ, რომ 50 ადამიანი სხვათა შორის არა ცნობადი და ეს ტყუილი კონტრარგუმენტია, რომ ცნობადი სახეები ყოფილიყვნენ, აიცრებოდნენ საჯაროდ. Ჩვენ ჰქონდა ჩვენი ხედვაც, გაუგზავნეთ NCDC-ს, ანუ დაავადებათა კონტროლის ცენტრს, როგორ უნდა გაკეთებულიყო ეს, რომ ლაივში არ უნდა ყოფილიყო, რომ ეს უნდა ყოფილიყო ჩაწერილი, რომ message box-ზე უნდა შეთანხმებულიყავით, იმიტომ რომ ადამიანები მოგვეზიდა კიდე უფრო, მაშინ ჯერ კიდე Pfizer-ი არ იყო შემოსული, არაჩვეულებრივად აი ხაზგასმით მინდა თქვა, რომ NCDC, ანუ ეს რა ქვია, ამიდან გამყარელი ძეს ჯგუფი იყო ძალიან მხარდამჭერი ამისი და ნუ გვპირდებოდა რომ სამინისტროში იქნებოდა ჩვენი ლობისტი თუ შეიძლება ასე ითქვას და შევთანხმდით რომ ეს პოლარიზებული საქართველოს გაერთიანების ფუნდამენტიც კი შეიძლებოდა გამხდარიყო და ველოდებოდით ესე იგი პასუხს მაგრამ სამინისტროს უნდა მიიღო გადაწყვეტილება რომელ უწყება ზუსტად არის. ბატონ ლევან სხვათა შორის თამამ გაბუნიამ დღეს ისიც თქვა რომ კიო დაგვია არისო საჭიროება დავინახეთო ახლა გაძლიერებისო საინფორმაციო კამპანიისო ну ეხლა რატო დაინახეს ეგეც გასაკვირია ხო თავიდან რატომ არ დაიწყეს ისინი ვარაუდობენ რომ ჩართავენ ამ კამპანიაში იმ ადამიანებს ვისაც ისედაც ეკუთვნით აცრარ ჯგუფების მიერ. არ ვიცი შესაძლებელია ესე იგი მთელი უბედურება მდგომარეობს იმაში რომ ამდენი ხნის განმავლობაში 29 რიცხვი იყო 26 მარტი აღარ მახსოვს 26 თუ 29 მარტი იყო აი აქ კალენდარში მეტერე 26 მარტი იყო როდესაც ჩვენ შევხვდით ამირან გამყრელიძეს მას შემდეგ გადაიგზავნა ყველა მასალა ბატონი ამირანის უწყებიდან სამინისტროში იმ უწყებასში არ ვიცი ვაქცინაციის საბჭო ქვია თუ რა ქვია რომელიც იძლევა ასეთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვინც იღებს ამდენი ხანია ველოდებით რაღაცა შიდა ინფორმაცია მომდიოდა რომ უიმე ძალიან დიდი მადლობა ამ ჯგუფს მაგრამ და მრავალ წერტილი და ეს მაგრამ ის მე რა ხდებოდა არ ვიცი ამიტომ ოფიციალურად მოვითხოვე პასუხი იმიტომ რომ 900 ადამიანი ელოდებოდა პასუხს აქედან 200 ათი რეგისტრირებული რომ ათრილიყო იყო აბსოლუტური დუმილი თვითონ NCDC-მ მიპასუხა რომ ისინი ძალიან ცდილობენ და რომ დაარწმუნონ თქვა საბჭო მაგრამ ჯერჯერობით საბჭო მე მგონი ან სამინისტრო ასე თქვა სამინისტრო მაგრამ ჯერჯერობით პასუხი არ არის ბოლოს ვთხოვე რომ ისეთ რა ორ შაბათს ანუ გუშინდელი დღით დღისთვის თუ პასუხი არ იქნებოდა საღამოს მე 900 ადამიანს მიმართავდი და ვეტყოდი რომ სამწუხაროდ ესე იგი არავინ არ შეიბერტა ყური გარდა ბატონი გამყარელიძის უცხებისა სამინისტროდან არავინ არ დაგვიკავშირდა 900 ჩვენი მოქალაქე ძალიან დიდი ბოდიშია სიტყვები რომ უნდა ვთქვა მაგრამ ფეხებზე დაიკიდეს და ნუ წადით სახლში ანუ აქ ერთადერთი გულისწყრომა მდგომარეობს იმაში რომ როდესაც წერილს გააგზავნი და შენ ნახულობ რომ ეს წერილი წაიკითხეს და ნახეს რეაგირებაც კი არ არის ამაზე. ხო შეიძლებათ რომ ეთქვათ რომ იცით რა, კარგად წავიდა ვაქცინაციის პროცესი, აიწია ეს რა ქვია ადამიანთა მომართვიანობამ და ნუ აღარ არის საჭირო. გავიგებდით აბსოლუტურად. უბრალოდ აი ეს ფეხებზე დაკიდების პოზიცია არის ძალიან უცნაური. ამ დროს გვეუბნებიან რომ არა ეს რა ქვია სერტიფიცირებული ვაქცინა შემოიტანეს, კომერციული ჯერ კიდე არ არის, არ ვიცით AstraZeneca კიდე იქნება თუ არა, Pfizer-ი კიდე იქნება თუ არა და აი ესე დაბნეულობაში ვართ. 54 წლამდე ადამიანები. დიდი მადლობა. სხვა შორს არ გამომრიცხავრო, როდესაც ჩინურ ვაქცინას ჩაუშვებენ, აი მერე დაჭირდეთ კიდევ მოხალისეები. ნახოთ, როგორ იქნება. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ლევან ბუთხოს უსმენთ.